მეგობრებო და ვთამაშობ დღეს სტენდოფს. მე მქვია სანდრო ლორთქიფანიძე. ბომბის დაკლატკას ვთამაშობ და თქვენ მე მგონი იცით, რომ ვთამაშობ და ბომბის და იმას ბომბები გაჩნდა. და ხო, ისე სტენდოფს ვთამაშობთ. რამდენი ვიდეო მაქვს უკვე? კი, ძალიან კარგი. აი, ისა, ვებოსთან ვიღებ, მაგრამ უკაცრავად. და ვთამაშობთ. როგორც მე ვიცი. ჩვენ ვართ წითლებისკენ, რა მაგარია. ავიღეთ კალაშა. კალაშა. და ჩემი. ყველაფერი გამოვიღეთ. ერთ ვნახოთ, ახლა უკვე დაიწყო. ჩვენ ავიღოთ ეგა 0. დავიღოთ. ვახ, ერთი დავარტყი. შანდარახნუჭ. გახსნებით? ვიცი, ერთი ვიღაცა აქ იმალება. აი, აი, აი. მე კიდევ დარტყმა მიდოდა უკვე და მომკლა. რა ცუდია. რა ცუდია, რა ცუდია, რა ცუდია, რა ცუდია. დავიწყეთ. ე ბრო. რებს აკეთებენ? აი, ფლეშკა გავარტყა. მიტი, მიტი, მიტი. მიტზე. 1 2 3 არა, არა, უკნიდან. უკნიდან ჩამაჭრა. და უკვე ერთი მოკლა. მოვიგეთ. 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 და მოვიგეთ კიდევ ერთხელ. მოვიგეთ. და ჩვენ იცით. ხო, როგორც თქვენ იცით და ეს ვიდეო როლიკი მრთავდება ამაზე.